სკოლების დირექტორების შერჩევის პროცესი დასრულდა. კანდიდატების სამართლიანად არჩევას კი უკვე დიდი ხანია მასწავლებლების ნაწილი ეთხოვს. ამბობენ, რომ განათლების სამინისტრო არჩევანს მათთვის სასურველ კანდიდატებზე აკეთებს, ვინც ხელისუფლების პოლიტიკურ გემოვნებას სრულად აკმაყოფილებს. მათთვის პრობლემას ქმნის დირექტორების შერჩევის წესი. რა ხარვეზებსა და პრობლემებს ხედავენ კადრების შერჩევაში? ნანა ჩაკვეტაძე მუშაობს თემაზე. დირექტორების არჩევნები თბილისის მასშტაბით 100-მდე საჯარო სკოლაში გამართა და არჩევნები სულ ცოტა ხნის წინ დაახლოებით რამდენიმე საათის წინ დასრულდა. თელან პროცესში განსაკუთრებით საგულისხმოდა საინტერესო არის სწორედ დირექტორების შერჩევის პროცესი, რომელსაც გეტყვით, რომ სხვათა შორის მასწავლებლების დიდი ნაწილი საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში აპროტესტებდა და დღესაც აპროტესტებს, უფრო ზუსტად დირექტორების შერჩევის ამ წესის მიხედვით საჯარო სკოლაში ზოგადად დირექტორს ირჩევს სკოლის სამეთვალყურეო საბჭო, რომელიც თავის მხრივ 12 კადრის გან არის დაკომპლექტებული, მაგრამ აქ საინტერესოა ის, რომ თავის მხრივ განათლების სამინისტრო და განათლების მინისტრი წარადგენენ მათთვის სასურველთან მოსაწონ კანდიდატს. იმ შემთხვევაში თუ კი მაგალითისთვის სამეთვალყურეო საბჭო საჯარო სკოლაში არჩევნებზე მხარს არ დაუჭერს განათლების მინისტრის მიერ პირადად მოწონებულ და სასურველ კანდიდატს, დირექტორობის პოსტზე ამ შემთხვევაში განათლების მინისტრს მაინც რჩება უფლება, რომ მან პირდაპირ წესით და ერთპიროვნულად მიიღოს გადაწყვეტილება და დანიშნოს სწორედ მისი სასურველი კანდიდატურა საჯარო სკოლაში დირექტორის პოსტზე. როგორც გითხარით, მასწავლებლების საკმაოდ დიდი ნაწილი განათლების სამინისტროსთან აპროტესტებდა დირექტორის შერჩევის ამ წესს და ისინი დღემდე რჩებიან პროტესტისა და ბოიკოტის რეჟიმში. მასწავლებლების საკმაოდ დიდი ნაწილი რჩება ბოიკოტის რეჟიმში და ასევე დღესაც, რასაკვირველია, დღევანდელ არჩევნებზეც ბევრი პრეტენზია გამოიცხა შერჩევის ამ წესთან დაკავშირებით. ეს იყო წინასწარ გამიზნული განათლების და მეცნიერების სამინისტროს მიერ, რომ წარვედგინეთ ისეთ სკოლებს, სადაც არჩევის ნულოვანი შანსი იქნებოდა ამ სიტუაციაში, მაგრამ ჩვენ ამ ბრძოლას ვაგრძელებთ და ჩავყევით ბოლომდე, რომ ჩამოეხსნა საზოგადოების წინაშე ნიღაბი კიდევ ერთხელ სამინისტროს. დადგება დრო, რომ ყველაფერი შეიძლება, რა თქმა უნდა, უკეთესად იქნება, მაგრამ ეს რეალობა ასეთია, რომ ფაქტობრივად სამეურვე საბჭოები არიან სიტუაციის ტყვეები. ყო რესურს ცენტრების უფროსთა შესარჩევი კონკურსი დასრულდა და პირდაპირ სპეცსამსახურების წარმომადგენლები ვით მიმდინარე დაკომპლექტ და რესურს ცენტრები რაიონებში. შემდეგ უკვე სულ რაღაც ერთ კვირაში ახლა დაიწყო მოკლევადაში დირექტორების შერჩევა და ახაც ესენი არიან უკვე სუსტის რევიზია გავლილი, პარტიულ ხაზის რევიზია გავლილი კანდიდატები და შესაბამისად რად უნდათ? უნდათ იმიტომ, რომ საარჩევნოთ პარტიული ასე ვთქვათ კონიუნქტურა მიმოქმედოს და ეს რესურსი გამოიყენოს თავიანთ სასარგებლოდ. შაშანდელი პროტესტის გარკვეულწილად შედეგი შეიძლება იყოს ეს, რომ ცოტა სხვაგვარი ვითარებაა, რომ მაგრამ სამწუხარო ის არის, რომ ეს ცოტა სხვაგვარი ვითარება არის უფრო მეტად ფარსი და უფრო მეტი სპექტაკლი. ეს არის ყველაზე მეტად შემაწუხებელი, იმიტომ რომ მაგალითად ამ კონკრეტულ სკოლაში და ბევრგან, თუნდაც თბილისში, წარდგენილი არის უკვე სამეურვეო საბჭოებთან 3-4-5 კანდიდატი, ვითომ არჩევნები ტარდება, მაგრამ სინამდვილეში ამ წარდგენებში ისია გადანაწილებული ეს კანდიდატები, რომ სკოლამ წინასწარვე განსაზღვრულად ან იციან, ან ეცოდინებათ, ვინ უნდა აირჩიან. ეს ფაქტიურად არის რაღაც ოლიმპოზე მიღებული გადაწყვეტილება, რომელიც უბრალოდ უნდა ვირწმუნოთ. და თუ არ ვირწმუნებთ, ну, როგორ გამოდის, რაც გვინდა ის გვიქნია რა. ასე უყურებს ამას გიორგი ამილახვარი, ადამიანი, რომელიც სამართლის დოქტორია აკადემიური ხარისხით. და რომელსაც როგორ გითხრათ, ну, რას ხედავთ სამართლებრივ ამ გადაწყვეტილებებში? ჩვენ დირექტორების არჩევნების პროცესს მაგალითისთვის 116 სკოლაში დავაკვირდით. 12 კაცისგან დაკომპლექტებულ საბჭოს დაახლოებით 5 წუთი დასჭირდა მხოლოდ იმისთვის, რომ არჩევნები ჩაეტარებინა და გადაწყვეტილებაც მიეღო. არ იქნება გასაკვირი, რომ 116 სკოლაში, ისევე როგორც სხვა ბევრ სკოლაში თბილისის მასშტაბით, სწორედ სამინისტროს მიერ წარდგენილმა პირადად გიორგი ამილახვრის მიერ მოწონებულმა კანდიდატმა გამოიმარჯვა. ბევრ სკოლაში სხვათა შორის იყვნენ კანდიდატები, რომელთაც კონკურენტებიც კი არ ჰყოლიათ. სწორედ ამ პირობებში ჩატარდა დღეს თბილისის მასშტაბით სკოლის დირექტორების არჩევნები, მათ შორის გეტყვით იმასაც, რომ სკოლის დირექტორების ნაწილი, კანდიდატების ნაწილი, რომელსაც დღეს სურდათ და მიიღეს ასევე მონაწილეობა, მათ სურთ დირექტორები გახდნენ რაღაც ეტაპზე სხვადასხვა სკოლაში თბილისის მასშტაბით. ისინი სხვადასხვა შორის სამომავლოდ უკვე საპროტესტო აქციებსა და მათ შორის შიმშილობასაც აანონსებენ.